მოგესალმებით. საჯარო გაშლა თემით მინდა შემოგთავაზოთ, გამოვა თუ არა უახლოეს მომავალში ჩაფიქრებული ადამიანი კონტაქტს. ვიცი რომ გაინტერესებთ ეს თემა. მაქსიმუმ 2 კვირიდან 1 თვის ვადაზე ჩაიფიქრეთ ადამიანი. თუ თქვენთვის საინტერესოა გამოვა თუ არა ადამიანი კომუნიკაციაზე, მაშინ შემოვერთდით ამ საჯარო გაშლას. არ დაგავიწყდეთ ლაიქი, ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული ვიდეოსათვის, თქვენ აქ ინფორმაციას იღებთ და ყველაფერი საჭიროებს ბალანსს. ასევე კომენტარების კითხვა იცით რომ ძალიან სიამოვნებს. პრინციპში ლაიქი, დისლაიქი ორივე თქვენი გამოხატულება ჩემთვის საინტერესოა და ვიდეოსთვისაც რა თქმა უნდა სასარგებლოა და გამოიწერეთ არხი, რა თქმა უნდა იმისთვის რომ არ დავკარგოთ ერთმანეთი. მაშასადამე 3 ვარიანტად. ვარიანტი პირველი, გამოვა თუ არა უახლოეს მომავალში ჩაფიქრებული ადამიანი კავშირზე. ვარიანტი მეორე, გამოვა თუ არა ჩაფიქრებული ადამიანი კავშირზე და ვარიანტი 3, გამოვა თუ არა ჩაფიქრებული ადამიანი კავშირზე უახლოეს მომავალში. ძალიან კარგი. ვარიანტი გვექნება პირველი, აი ასეთი ქვა გვექნება. ვარიანტი 2 ასეთი ქვა გვექნება და ვარიანტი 3. ესეც მესამე ვარიანტი. აი ესე დავდებ რომ უფრო კარგად დაინახოთ. ძალიან კარგი, ახლა დახუჭეთ თვალები, დაინახეთ ის კონკრეტული ადამიანი, ვისთან დაკავშირებითაც ინფორმაცია გაინტერესებთ. გამოვა თუ არა ჩაფიქრებული ადამიანი კონტაქტზე უახლოესი 1 თვის მანძილზე, 2 კვირა 1 თვის მანძილზე და როდესაც თვალებს გაახელთ, აუცილებლად თქვენი ვარიანტი, თქვენი ჩაფიქრებული ადამიანის ენერგიის ქვეშ, ესე ვთქვათ, მყოფი ვარიანტი აუცილებლად დაგინახავთ და აუცილებლად დაინახავთ თქვენ, ხო? ანუ დაიჭერთ ქვას არკანს თქვენი მზერით, რაც რა თქმა უნდა მოვა უკვე სინქრონში თქვენთან ინფორმაციულად. მე კი ვიწყებ ვარიანტი პირველით. გამოვა თუ არა ჩაფიქრებული ადამიანი უახლოეს მომავალში არკანი იმპერატორი. არკანი იმპერატორი, ნახოთ იმპერატორის ენერგიები ამ ყველაფერთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თუ ერთი არკანით ვიმსჯელებთ, როგორიც არის იმპერატორი, შეიძლება ადამიანი უბრალოდ იმდენად თავმოყვარე, პატივმოყვარე და იმდენად დაოჯახებული მამაკაც შესაძლებელია, რა თქმა უნდა, მაგრამ იმდენად თავმოყვარე, პატივმოყვარე და იმდენად თავის ნათქვამა იყოს, რომ არ გამოვიდეს, ხო, ეს ერთი არკანით. გამოვა თუ არა იმპერატორი კონტაქტზე? ფორტუნას ბორბალი. უახლოეს მომავალში. იცით რა არის დიდი ალბათობით ეს ადამიანი გამოვა კომუნიკაციაზე. აქ მეორე საკითხავი არის ის, რომ რამდენად გავსებთ ეს ურთიერთობა, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ პარტნიორი ნამდვილად შეიძლება, რატო პარტნიორი არ ვიცი, მაგრამ ესე ვთქვი, მამაკაც შეიძლება პერიოდულად გამოდიოდეს კონტაქტზე, პერიოდულად ქრებოდეს, მერე პერიოდულად გამოდიოდეს, მერე პერიოდულად ქრებოდეს, თან ეს გაქრობები შესაძლებელია დიდხნიანი იყოს ხანდახან ძალიან, ხო? მერე ისევ გამოვიდეს კონტაქტზე. აქ კითხვა იმაში არ მდგომარეობს ადამიანი გამოვა თუ არა კონტაქტზე. ადამიანი გამოვა კონტაქტზე, იმიტომ რომ ესეთი ძალიან გაპოპსავებული სიტყვა კარმული არის თქვენი ურთიერთობა. ზოგადად რას ნიშნავს, ხო, კარმული ურთიერთობა? კარმული პროგრამა ნიშნავს იმას, რომ რაღაც წრეზე ტრიალებთ, ხო? წრეზე ტრიალებთ და ვერ გადიხართ ამ წრიდან, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ მოვლენას, მდგომარეობას ადამიანს აქვს თქვენს კეთილნებაზე უფრო მეტად დიდი და ძლიერი ზეგავლენა და მოდი ასე ვთქვათ, ადამიანის საკუთარ სცენარს კი არ ცხოვრობთ იმ ადამიანის სცენარს, ვინც ამ სცენარს გიწერთ ან გიგეგმავთ, ხომ? აქ უკვე აღარ ვსაუბრობ თვით შეფასებაზე, საკუთარი თავის სიყვარულზე და ასე შემდეგ, ხომ? იმიტომ რომ ეს თავისთავად უკვე პრობლემაშია. ამიტომ მე რა გითხრათ აქ ჩემო კარგო ადამიანო, გამოსვლით გამოვა კონტაქტზე.
რითი გამოვა ეს არის მთავარი, იმიტომ რომ აქ ადამიანი წერს თქვენს შორის სცენარს და აქ თქვენს შორის ადამიანი მაშინ გამოდის კონტაქტზე და იმდენჯერ გამოდის კონტაქტზე, რამდენჯერაც თვითონ ჩათვლის საჭიროდ, იმიტომ რომ ის თვლის, რომ აბსოლუტურად თვითონ მართავს. ერთადერთი აქვს იცით რა მომენტი, რომ თქვენთან კომუნიკაციაზე გამოსვლის დროს ეს ადამიანი ივსება ენერგიით, ხო? არ აქვს მნიშვნელობა რა ასაკის არის, ხო? თქვენთან პატარა ბიჭუნასავით ხდება, ხო? რეალურად იმპერატორი ხდება პაჟი, ხო? კვერთხების, ხო? ეს არის საკმაოდ ზედაპირული, მე ასე ვიტყოდი, თქვენ შეიძლება გინდათ რომ ეს იყოს სიღრმისეული, მაგრამ ეს არ არის სიღრმისეული. სიღრმისეული ურთიერთობები ესე ალაგ-ალაგ მშვიდობაში პერიოდულად არ ქრება და არ ჩნდება, ხო? როგორ იქ თითქოს რაღაცა სხვა მიზეზები არ უნდა იყოს, მაგრამ ნახეთ ზოგადად მამაკაცი რომელიც ორ ფლანგზე მუშაობს, ვთქვი ასე ვთქვათ, არასოდეს არ დაგავიწყდეთ, არ ვიცი ვინ ხართ ამ მამაკაცისთვის, ან რა პოზიცია გიჭირავთ მასთან ურთიერთობაში, მაგრამ თუ ის ატყუებს ერთ ქალს, რა გარანტია გაქვთ, რომ არ მოგატყუებთ თქვენან პირიქით, ხო? ასე რომ, ხო, საბოლოო ჯამში ასეთი ტიპის მამაკაცები აქეთ-იქით დადიან, მოძრაობენ, ხან ჩდებიან, ხან ქრებიან, არა იმიტომ, რომ რაღაცა რთული პერიოდები აქვთ, ან რაღაც გადაღლილები არიან ან ასე შემდეგ, არამედ იმიტომ, რომ ჩდებიან მაშინ, როდესაც ისინი ამასაჭიროდ თვლიან, მაშინ, როდესაც აკლდებათ ენერგია, იმიტომ რომ ეს ადამიანი თქვენი ენერგიით ნამდვილად ივსება, ასე რომ თქვენს ადგილზე აქ გამოჩდება, არ გამოჩდებაზე არ არის დამოკიდებული, ხო? ნახეთ, კიდე აქ არის ერთი მომენტი, სხვათა შორის შეიძლება პირდაპირ არ მოგწეროთ, მაგრამ ან სტორი ნახოს, სტორზე რაიმე ემოცია დაგიფიქსიროთ, ხო? ან სურათი პირდაპირ, იმიტომ რომ ძალიან ამაყი ტიპია სხვათა შორის, ახლა ვინც თქვენ აქ ჩაიფიქრეთ და შეიძლება უბრალოდ ასე პირდაპირ არ შემოაჭრას და რაღაცა როგორც იტყვიან, რაღაცა მანიპულაცია გააკეთოს ისეთი, რომ ამაზე წამოგაგოთ, ესეც არ არის გამორიცხული, ასე რომ აქ კითხვა სხვა რამეში უნდა მდგომარეობდეს პირველი ვარიანტი. გამოჩნდება, მაგრამ რამდენად სიცოცხლის უნარიანია ეს ყველაფერი, ხო? ანუ რამდენად მავსებს მე პირადად ეს ყველაფერი, ხო? და საერთოდ ვინ ვარ ამ ადამიანის რეალობაში? ეს არის და ეს. ვარიანტი მეორე, დაგემშვიდობებით პირველი ვარიანტი. ველოდებით თქვენს გამოხმაურებას, ჩემთვის ეს ყოველთვის საინტერესოა, გამოვა თუ არა ადამიანი უახლოეს მომავალში, გამოვა თუ არა. ოთხიანობის კვერთხები. გამოხვალ თუ არა უახლოეს მომავალში კონტაქტზე, გამოხვალ თუ არა. იცით რა არის? აქ არის ორი ვარიანტი. ნუ ნებისმიერ შემთხვევაში გეტყვით, რომ ადამიანი კომუნიკაციაზე არ გამოვა, ან თუ გამოვა, არანაირად არ იქნება ეს მისი კომუნიკაციაზე გამოსვლა თქვენთვის სასარგებლო, იმიტომ რომ აქ არის ორი ვარიანტი. პირველი, ეს არის ურთიერთობა, სადაც ადამიანი უბრალოდ თამაშობს, ძალიან ცუდ თამაშს, ეს იმ შემთხვევაში თუ გამოვიდა. იმიტომ რომ მიცოდეთ, რომ თქვენს გარდა კიდევ სხვასთან ხლართავს ინტრიგებს, ხო, როგორც იტყვიან, მაგრამ მე უფრო ვემხრობი იმ ვარიანტს, რომ ეს ადამიანი არ გამოვა კომუნიკაციაზე, იმიტომ რომ მისი ცნობიერი, მისი გონება ახლა გადართული არის სხვა ადამიანზე. მიხვდით ხომ? სხვა ადამიანით არის დაინტერესებული, სხვა ადამიანთან რაღაცებს გეგმავს, სხვა ადამიანთან ერთად გეგმავს, გეგმები ჩანს. ხო, შესაძლებელია სხვათა შორის ადამიანი ფიქრობდეს, ან უნდოდეს, ან საზღვარგარეთ წასვლა, ან რაღაცა ადგილმდებარეობის შეცვლა ამასთან დაკავშირებით გეგმავდეს ამ ყველაფერს, ფიქრობდეს. ცდილობს მოსინჯოს ყველა სავარაუდო სცენარი, რომელიც მას საზღვარგარეთ ელოდება. სულშორს არ გამოვრიცხა, რომ ადამიანი საზღვარგარეთ იყოს, ვისაც ელაპარაკება. ხო, საუბარს სვლიან
ის ერთეუნება, ეს პასუხობს. ანუ ადამიანი მომართულია იმისკენ, რომ შეიცვალოს თავისი რეალობა, საცხოვრებელი რეალობა, გადაადგილდეს. ბევრი მიმოწერები არის ინტერნეტში. ამიტომ მე უფრო გეტყოდით არა, მაგრამ დავიწყოთ თავს და ამ ინფორმაციასაც გაგიშხერებთ, რომ თუ მე ეს ადამიანი გამოვა თქვენთან კომუნიკაციაზე, არ ენდოთ, იმიტომ რომ თქვენს გარდა კიდევ რამოდენიმე ჩათი Facebook-ზე შეიძლება გქონდეს გახსნილი თქვენთან ერთად პარალელურად და ესაუბრებოდეს მინიმუმ სხვა ადამიანს, მაქსიმუმ სხვა ადამიანებს, ხო? იმიტომ რომ რაღაცის მოლოდინში ადამიანი რაღაცას არ ყვევს, წრიალებს, რაც მის საქმეს, მის ცხოვრებას ზოგადად ეხება, ხო? საით წავა, საით აიღებს გეზს, საით იმოძრავებს, საით განავითარებს თავის მომავალს, ხო? ამიტომ ამ შემთხვევაში ხო მეორე ვარიანტი გაგიშღერეთ, ასე რომ თქვენი კეთილი ნება არის მის შემოსვლას, ვინც ჩაიფიქრეთ, არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად გულღიათ და სიხარულით დახვდებით, ხო, იმიტომ რომ აქ ადამიანი საერთოდ სხვა ფიქრებით და სხვა რაღაცებით არის მოცული. კარგით. ვარიანტი 3. თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი გამოვა თუ არა კონტაქტზე. ადამიანი გითვალთვალებთ, ადამიანი გიყურებთ, ადამიანი ათვალიერებს თქვენ სოციალურ ქსელებს, მაგრამ მისი იდენტიფიცირება მოხდა როგორც პაჟი ხმლების. პატარა ბიჭია. ჩამოუყალიბებელი პატარა ბიჭი, რატომღაც მინდა ესე ვთქვა, შესაძლოა გოგო, მაგრამ ამ შემთხვევაში რაღაცა უფრო პატარა ბიჭუშკა, ბიჭუკუნა, ბიჭიკოა პატარა, რომელსაც თვითონაც, ანუ რაღაც თამაშობს, ოღონდ თვითონაც არ იცის რა უნდა. დღეს ერთია, ხვალ მეორეა, ზეგ მესამეა. გამოვათა თუ არა უახლოეს ერთი თვის მანძილზე კონტაქტზე. არკანი მაგი. როგორ უნდა რომ იმაზე კრუტოი ტიპი იყოს, ვიდრე არის და ხმლების რაინდი. ნერვების მოშლა თუ გინდათ? არკანი ჰერმითი. იმიტომ აუტანელია ხარ, როგორ შეიძლება ამის ხუთიანების ხმლები ამოვიდა დასტის ბოლოს. ნახეთ, როგორ ნახეთ რა მერსკი ტიპია. ნახეთ, როგორ გინდათ, რომ ვინმე აიტანოს ეს ტიპი, ხა ვის თქვენ აქ ჩაიფიქრეთ. ეს არის აუტანელი ადამიანი. თქვენს ადგილზე სანამ მოგწერთ, აქეთ დაბლოკეთ, მოასწარეთ, იმიტომ ეს არის ადამიანი, რომელიც მოდის, გიშლით ნერვებს, უშლის ადამიანებს ნერვებს, იღებს იქიდან ენერგიას, ემოციას და მიდის. რაღაცა პატარა პარაზიტი ადამიანი, რომელსაც ძალიან უნდა რომ იყოს მაგი კვერთხების მეფე, ანუ ძალიან უნდა რომ მაგარი ტიპი იყოს. არა, შეიძლება გამოსდეს კაცო თქვენთან ვინმესთან საკუთარ თვით შეფასებას იფხანს, მაგრამ საბოლოო ჯამში თქვენ რას იღებთ, ხო? ნერვების მოშლას, გაუფასურებას. იმიტომ რომ თუ უნდა კონტაქტზე, ნახეთ, იცით კიდე რაღაც იცი რა ინფორმაცია მოდის, რომ მაშინ შემოვა კომუნიკაციაზე, მოინდომ, შესაძლოა დაგინახავთ, რომ კარგად ხართ. ლაღი ხართ, ბედნიერი ხართ. მოვა რომ მოწამლოს ეს ყველაფერი, მოვა რომ გააფუჭოს ფონი, მოვა რომ დარწმუნდეს რომ ნიპრიატნი ტიპია, აი სლენგია, რუსული ჟარგონია, ოკეი, ვიცი, მაგრამ აი
ნიპრიატნი ტიპი, ნიპრიატნი ადამიანი არ ვიცი სხვანაირად უკაცრავად თქვენ ჩაფიქრებულ ადამიანს რომ ესე ვაფასებ ხო ადამიანი გულისხმობ მისი ენერგეტიკა ჩემთვის არის ნიპრიატნი თუმცა თქვენთვის შეიძლება საკმაოდ პრიატნი იყოს მაგრამ ჩემთვის ნიპრიატნია აბსოლუტურად ხელუკუღმა ტუჩებში აი ზუსტად ესეთი სურვილი მიჩნდება ხოლმე აი ამ ტიპის ენერგიებს რო ვეხებ იმიტომ რომ ადამიანი გამიზნულად ცდილობს რომ თქვენგან და ნებისმიერი ადამიანისგან რომელიც კარგ დადებით და ესეთ ბედნიერ ემოციებში და ენერგიებში იმყოფება მომენტალურად გაჩნდეს იქ რომ მოწამლოს ხა მითხარით რომ არ ვიცი თქვენ ამას ამჩნევთ არ ამჩნევთ დააკვირდით თქვენ და ამ ადამიანის ურთიერთობას ხო დააკვირდით რამდენჯერ გაგაუფასურად რამდენჯერ მოწამლა თქვენი დღესასწაული ხო თქვენი კარგი განწყობა კარგი ამინდი რამდენჯერ გააფუჭა ფიქრობ შედეგი სახეზეა და გამოჩნდება თუ არა გაკვირდებათ რომ გამოჩნდეს სწორ დროს და სწორ მომენტში აი თქვენ რამდენად მიიღებთ და საერთოდ რამდენად გჭირდებათ ეს ყველაფერი ну თუ გჭირდებათ ესე იგი ну სამწუხაროდ პრობლემაა და თუ არ გჭირდებათ იცით როგორც და მოიქცეთ მესამე ვარიანტი ძალიან ისეთი ნიპრიატნი ტიპი ამოვიდა რადგანაც მინდა თქვა ტიპი დაგემშვიდობებით ჩემო ძვირფასებო საუკეთესო სურვილებით ჩვენ სულ მალე შევხვდებით ერთმანეთს